კულტურული მემკვიდრეობის მნიშვნელობა, მემკვიდრეობის დაცვასთან დაკავშირებული პროცესების მართვა, ადგილობრივი და საერთაშორისო კანონმდებლობის პრაქტიკა. ამ თემებზე ისაუბრეს დღეს ტრენინგზე, რომელსაც ჟურნალისტები და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. რა როლი ეკისრება მედიას კულტურული მემკვიდრეობის დაცვის პროცესში? საკითხზე დისკუსია გაიმართა. მომხსენებელი ლურჯი ფარი საქართველოს ეროვნული კომიტეტის ხელმძღვანელი მანანა თევზაძე იყო. ტრენინგი ორგანიზაცია ბათუმის ინიციატივით ჩატარდა. ტრენინგის მისანი არის ჟურნალისტებმა და მესამე სექტორის წარმომადგენლებმა მეტი ინფორმაცია მივიღოთ კულტურული მემკვიდრეობის დაცვასთან დაკავშირებით. საჭიროა, რომ მეტი ინფორმაცია გქონდეს, რათა უხეშსაცმლობები არ დაუშვათ. ტრენინგზე ასევე მივიღეთ ინფორმაცია იმ საკანონმდებლო რეგულაციების შესახებ, რაც კულტურული მემკვიდრეობის დაცვას უკავშირდება. ამ ჭრილში განხილული იქნება როგორც თეორიული მასალა, თუ საკანონმდებლო, როგორც ეროვნული, ასევე საერთაშორისო კანონმდებლობის ჭრილში როგორ ხდება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების დაცვა და ამავე დროს განხილული იყო ის პრაქტიკული მაგალითები საქართველოს და იგივე ბათუმის მაგალითზე, თუ როგორ იქნა დაზიანებული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და როგორ შეიძლება მედია ამ ჭრილში იყოს როგორც ადვოკატი.